დღეს ვისაუბრებ ჰიბრიდ კლაუდზე, Microsoft-ის ჰიბრიდ კლაუდზე, Azure Stack-ზე, რა გამოწვევებს აგვარებს და როგორ შეგვიძლია გამოიყენოთ DevOps პრაქტიკებისთვის Azure Stack-ი და რა შესაძლებლობები აქვს. დავიწყებ თეორიის სიტყვით ტრანსფორმაციაზე უნდა ზოგადად თქვა, ანუ ზოგადად იბრედება ხოლმე რაც მიმართულებები და ტექნოლოგიები და ანუ ყველა ვიცით სახელი, მაგრამ იმის უკან რა არის ხოლმე, ანუ ესე დეფინიცია არ არსებობს და ყველა სხვა რაღაცას უძახებს, ხო? უძახებს. საქართველოს მაგალითზე რომ ვლაპარაკოთ, ხო? ციფრულ ტრანსფორმაციაში რას გულისხმობ თქვა. ჩვენთან ერთ-ერთი განვითარებული სფერო საქართველოს არის და ბანკები ცდილობენ რომ რაღაც ახალი ტექნოლოგიები იცავლონ, დაადგონ, განავითარონ და ამ ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით პროდუქტები უფრო სწრაფად შექმნან, უფრო სწრაფად გავიდნენ ბაზარზე გაიტანონ ბაზარზე თავის პროდუქტები და ანუ ეს time to market, ასე ვთქვათ, კრიტიკული არის და ეს რაც შეიძლება შეეცია, ხო? აქაც ჩნდება კომპანიები, რომლებიც საუბრობენ ბანკებზე, როგორც წარსულზე და ბანკებზე, როგორც ინსტიტუციაზე, მოძველებულ ინსტიტუციაზე, ხო? ანუ ეს არის ციფრული ტრანსფორმაციის შედეგი, ესეთი კომპანიები ჩნდება ციფრული სამყაროსთვის, იმ ხალხისთვის, ვინც მოიხმარს ძირითადად ციფრულ სერვისებს, არის სოციალურ მედიაში, ინტერნეტში და ამ სივრცეში ცდილობენ დაელაპარაკონ ამ კომპანიები თავის მომხმარებელს, იქ მიაწვდონ ხმა და ყოველი ესეთი პროდუქტისთვის მნიშვნელოვანი არის დროულად პროდუქტის გაშვება წარმოებაში, დრო ძალიან კრიტიკული არის ყოველთვის შემთხვევაში. ღრუბლოვანმა ტექნოლოგიებმა cloud-მა ძალიან დიდი როლი ითამაშა ზოგადად DevOps-ის განვითარებაშიც, ორგანიზაციებს საშუალება მისცა, რომ კონცენტრაცია მოეხდინათ თავიანთ პროდუქტებზე და ეფიქრათ პროდუქტის ხარისხზე და იმაზე თუ თქვათ დროზე ჩააშოთ პროდუქტის წარმოებაში, დროზე მისულიყო მომხმარებლამდე, ხო? მაგრამ ყველაფერი cloud-ში ვერ გადადის, არის შეზღუდვები რაღაცეები, ზოგი ობიექტური, ზოგი სუბიექტური. ერთ-ერთი რამოდენიმე ძირითადი შეზღუდვა არის და აქ ვისაუბრებ, ერთ-ერთი თქვათ დიდი მონაცემები. ადვილი არ არის ხოლმე რაღაც ზომის იქით cloud-ში მიგრაცია დაკავშირებული არის სირთულეებთან, ხარჯებთან და არ მიდის ხოლმე როგორც წესი cloud-ში ეს თქვათ რაღაც ზომის თქვათ მონაცემები ურჩევნიათ ორგანიზაციებს რომ ისე თვითონ მოუვარონ და თვითონ რაღაცნაირად მოაგვარონ. ქსელი, როდესაც თქვათ აპლიკაციებისთვის მომხმარებლისთვის დაყონება კრიტიკული არის, ან ისეთი ლოკაციები არის, სადაც შეზღუდული არის, ან უბრალოდ ინტერნეტში არის ცნობა იმ გარემოს. თუმცა მაინც ეს cloud სერვისები საჭირო არის ბევრის ბენეფიტი, რასაც ტექნოლოგია მოაქვს. და რეგულაციები, რა თქმა უნდა, ორგანიზაციის, ქვეყნის, პოლიტიკური სხვადასხვა გაწყობლებები ამის გამოც ხშირად იბლოკება, თქვათ, public cloud-ში ორგანიზაციების მიგრაცია, მთელი მონაცემების გადატანა და ასე შემდეგ. ხშირად ორგანიზაციებს ჭირდებათ ის ტექნოლოგიები, რაც cloud-ში არის და ვთქვათ, Amazon-ზე ან Azure-ზე შეუძლიათ მომხმარებლებს გამოიყენონ. ეს ტექნოლოგიები ჭირდებათ, რომ თავიანთ datacenter-ში თვითონვე შეძლონ გამოიყენონ ის სერვისები კონდეთ და ანუ cloud-like სერვისების მიწოდება შეეძლოთ თავიანთ datacenter-დან. ეს ტექნოლოგიები მაგალითად blob storage, კონტეინერები, ავტომატიზაცია, ვირტუალური მანქანების ცალსახად, ქსელის ვირტუალიზაცია, მიკროსეგმენტაცია სერვისების და ასე შემდეგ, ხო? ანუ ბევრი სერვისი არის, რაც უკვე აუცილებელი ხდება, რომ on-premise datacenter-შიც კონდეთ ორგანიზაციას ამის შესაძლებლობა. ამისთვის, ასე ვთქვათ, ამის საფუძველი და building block, ასე ვთქვათ, არის software defined data center, რაზეც შემდეგ შეიძლება დაშენდეს ყველა ეს სერვისი, ყველა ვთქვათ, დამატებითი პროგრამული უზრუნველყოფა და ასე შემდეგ, ხო? ანუ რა არის ეს software defined data center, ხო? ეს არის data center-ის core კომპონენტების, ქსელის, მონაცემთა სანახის,
compute resources თავისთავად, ამ ყველაფრის ვირტუალიზაცია და რაღაც საერთო resource pool-ად წარმოჩენა, რომლის მართვაც და რომლის ოპერირებაც ხდება არა თქვათ ხელით რაღაც hard-იან storage-ში შესულით და ასე შემდეგ, ხდება API-ის საშუალებით, ავტომატიზაციის ტულების საშუალებით და ეს მთელი ეს რესურსი წარმოჩენილია რაღაც ერთიან pool-ად და თქვათ ორგანიზაცია განსაზღვრავს თქვათ რომელ დეპარტამენტს ან რომელ ჯგუფს რა რესურსი ექნება წვდომა და ეს ყველაფერი ისე იქნება მორგებული რომ ანუ უსაფრთხოებას დაცული უნდა იყოს და იმის საშიშროებაც არ უნდა იყოს რომ ეს გადაივსება და ასე შემდეგ ანუ ამის კონტროლი და დაცვა ძალიან მნიშვნელოვანი არის. თუმცა ეს გაზრდილი მოთხოვნები ხშირად ამ გაზრდილ მოთხოვნებს ხშირად თან არ ახლავს შესაბამისად გაზრდილი რესურსები, ფინანსური თუ ადამიანური რესურსები, ხო? ანუ ხშირად ასეთი ამოცანების გადაჭრა ორგანიზაციებს უწევთ იმ რესურსით, რაც ჰქონდათ, ხო? ყველა ორგანიზაციას არა რა თქმა უნდა, არიან ორგანიზაციები, ვინც თვითონ აგვარებენ ამას, აკეთებენ ამის რესურსიც აქვს, ტექნიკური გამოცდილებაც აქვს, ცოდნაც აქვს, მაგრამ ყველა არ არის ესეთი ორგანიზაცია და ყველას ეს არ შეუძლია. ასევე ასეთ სისტემების დანერგვას და მათ იმპლემენტაციას ჭირდება გარკვეული დრო და ხშირად შეიძლება გაიწელოს ესეთი სისტემების დანერგვა, როცა სერვისები რაც თქვათ ბიზნესს ჭირდება, დღეს ჭირდება უკვე და 1 წელი ან 6 თვე ან რაღაცა იმისთვის დიდი დრო არის ძალიან რომ მოიცადოს. ამ გამოწვევების საპასუხოდ პრინციპში ასე ვთქვათ შეიქმნა hybrid cloud-ის კონცეფცია, რომელიც საშუალებას გაძლევს cloud სერვისები გქონდეთ თქვენ datacenter-ში, თქვენს ასე ვთქვათ გარემოში და თქვენ შეძლოთ cloud სერვისების მიწოდება თქვათ თქვენი ბიზნესისთვის ან თქვენი კლიენტებისთვის, თქვათ სხვა ორგანიზაციები ან თქვენი კლიენტები. რა არის hybrid cloud-ი? ანუ ერთ დეფინიციაზე ესე ძნელია რაღაცაზე ჩამოყალიბდეთ და უფრო სწორი იქნება ვისაუბროთ hybrid cloud-ის თვისებებზე. რა უნდა გქონდეს, რომ ერქვას hybrid cloud-ი, ანუ რას უნდა აკმაყოფილებდეს, ხო? ეს არის პირველ რიგში შენ datacenter-სა და cloud datacenter შორის საერთო identity, მომხმარებლის ერთ იდენტობა, რომლითაც გააქვს რესურსებზე წვდომა როგორც local datacenter-ში, ისე cloud-ში. შემდეგ უნიფიცირებული მენეჯმენტი, ასე ვთქვათ, ერთიანი სივრცე მენეჯმენტის, ერთიანი სივრცე უსაფრთხოების კონტროლის და ერთიანი, ასე ვთქვათ, ცოდნა ამ ყველაფრის მართვის. კონსისტენტური მიდგომები, ვთქვათ, მონაცემთა ბაზების და აპლიკაციების deployment-ის და გაშვების მიმართ და მაგათი ოპერირების მიმართ, ხო, ანუ როგორც ფუნქციონირებენ. ესე ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის კონსისტენტური development გარემო, ერთი API, ერთი ცოდნა, რომ ის თქვა ცოდნა რაც cloud-ში არის, შეძლო გამოიყენოს შენ datacenter-ში, შენ თქვა რესურსზე და თქვა სხვადასხვა სერვისების დანერგვისთვის, სხვადასხვა პროდუქტების გარჩევაზე დრო აღარ დახარჯო. და რაც შეიძლება სწრაფად შეძლო შენი პროდუქტი რაც არის და შენ რაც განსხვავებს და შენ კომპანიას რასაც ხდის მნიშვნელოვანი, აი ამაზე მოახდინო კონცენტრაცია და ამის ასე თქვა დეველოპმენტი მოახდინო, რაც შეიძლება სწრაფად და გაშვება. ეხლა რა არის Azure Stack-ი? Azure Stack-ი არის Microsoft-ის ასე ვთქვათ hybrid პლატფორმა, hybrid cloud პლატფორმა. ეს არის ინტეგრირებული სისტემა Microsoft-ისა და hardware vendor-ების ერთად ასე ვთქვათ შექმნილი. თლიანად ასე ვთქვათ თავიდან ბოლომდე აგებული და თქვათ თქვენამდე უკვე მოდის მზა პროდუქტი, იქ ხელით თქვათ do it yourself არ არის, არაფრის კომპონენტების ინსტალაცია, დამატებით რაღაც სისტემების გაშვება არ გჭირდებათ, უკვე გამზადებული გარემო მოდის და უკვე შეგიძლიათ Azure-ის სერვისები თქვენ datacenter-დან მიაწოდოთ თქვენ მომხმარებელს ან კლიენტებს. ასევე ეს ინფრასტრუქტურა არ არის, რომ რაღაც დაადოთ თქვათ სადღაც კუთხეში და დაინტერესოს თუ რაღაცა, ანუ Microsoft-ი ამის განახლებებს მუდმივად აკეთებს, ამის გარშე უბრალოდ ვერ იარსებებს დიდი ხანი და ამაში დიდ რესურსს დებს, რომ ეს განახლებები რაც შეიძლება უმტკივნეულო იყოს. ნუ თავიდან პირველი იტერაციები რა თქმა უნდა თავის სირთულეები იყო, მაგრამ შემდეგი განახლებები უფრო დაიხვეწა სხვათა შორის.
და ამ განახლებებში გულისხმობ როგორც Azure Stack-ის მხარის განახლებას, როგორც Microsoft-ის Soft-ის, ისე hardware განახლებებს, firmware განახლებებს, ეს ყველაფერი ერთიანად მოდის და ერთიანად ხდება ამ ყველაფრის განახლება. და კიდე რაც თავარია, ეს არ არის მარტო Windows Cloud-ი და Windows გარემოზე მორგებული ინფრასტრუქტურა. ეს არის cross platform ასე ვთქვათ გარემო, სადაც ანუ Linux თქვათ ამოცანები რაც Linux-ს ეშვება, იმათი გაშვებაც შესაძლებელია და აუცილებელიც არის თქვათ თუ ამოცანა ამას მოითხოვს. უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ ხა Azure Stack-ზე, ხო? ანუ ეს არის ის სერვისები, რაც არის Azure-ზე, ხო? ანუ მწვანეთ არის მონიშნული ის სერვისები, რაც უკვე არის Azure Stack-ზე. ეს არის mobile და web პლატფორმა. ეს არის blob, table და queue storage, SQL პლატფორმა, MySQL-ის resource provider-ი, ასევე K-Vault-ი, სადაც შეგიძლიათ შეინახოთ გასაღებები, პაროლები, სხვა სერტიფიკატები, Azure Marketplace-თან ინტეგრაცია და მოკლედ აი ეს მწვანედ შემოხაზული კომპონენტები უკვე არის Azure Stack-ში, უკვე შეგიძლიათ ამ სერვისების გამოყენება. ამ კვირაში დაანონსა Microsoft-მა MS Ignite-ზე დამატებით IoT Event Hub-ი, რაც საშუალებას გაძლევთ, რომ თქვენი IoT device-ები მიაერთოთ პირდაპირ Azure-ს და იქ მოახდინოთ ხდომილებების აგრეგირება და აი ამ IoT device-ების მართვა, manage disk-ები და Kubernetes cluster-ის გაშვება Microsoft-ის Azure Marketplace-იდან, ანუ ამის საშუალებაც დაამატეს. ანუ ცდილობს Microsoft-ი რაც შეუძლია ამ სერვისების ჩამოტანას Azure Stack-ში და ანუ კონცეფცია მთავარი ის არის, რომ ანუ ეს სერვისები რაც შეიძლება ვთქვათ მზა მიიღო, უნდა დახარჯო თქვათ რომ მთელი შენი პროდუქტების და იმაზე განვითარებაზე რაც შენ განსხვავებს და თქვათ იმის სერვისების და იმ პროდუქტების და სისტემების მიღება რაც შეიძლება ან იყიდო ან subscription-ი ან რაღაცა გააკეთო, ის ასე თქვათ შეიძინო და კონცენტრაცია ამაზე მოახდინო. ანუ Azure Stack-ი როგორც ვახსენე, არის ინტეგრირებული სისტემა. ეს არის hardware vendor-ები, რომლებიც ამჟამად აწვდიან Azure Stack-ის ინტეგრირებულ სისტემებს. თითო scale unit-ი იწყება minimum 4 ნოდიდან და ფართოვდება 16 ნოდამდე. ანუ scale unit-ი რო წარმოვიდგინოთ, ეს არის ერთიანი კლასტერი. Scale unit-ი არის დაფუძნებული Microsoft-ის ანუ software defined storage-ზე. ეს რა არის, რომ Microsoft-ის storage space-ები, ეს არის მონაცემთა სანახების ვირტუალიზაცია, რაც საშუალებას გაძლევთ ლოკალური დისკები სერვერებში. ჩვეულებრივ x86 სერვერები არის ლოკალური დისკები და ასე შემდეგ. აი ეს ლოკალური დისკების, ასე ვთქვათ, კლასტერული ფაილის სისტემა შეიქმნას ამ სერვერებისგან და აქ მოხდეს მთელი რესურსების განთავსება. Microsoft-ის ქსელის ვირტუალიზაცია ეს Microsoft-ის software defined stack-ი რაც არის, ის არის ასე ვთქვათ pre-configured, მოდის მზად თავის top of rack switch-ებით, რომელიც მზად არის თქვენ ქსელის ინფრასტრუქტურაში ჩასართავად. ზოგადად Azure-შიც და Azure Stack-შიც, ანუ ერთ-ერთი მთავარი კონცეფცია არის resource management. ანუ resource manager-ში ხდება ყველაფრის აღწერა რის deployment-ის გვინდა, ანუ სერვისების, ერთმანეთის დამოკიდებულების, წვდომების და ასე შემდეგ. ყველაფერი რაც ასე ვთქვათ რის deployment-საც ვაკეთებთ, ხდება ამ resource manager-ით ამის აღწერა. იქმნება resource manager template-ები და შემდეგ უკვე ამ template-ების დისტრიბუცია და ამ template-ების ჩასწორება, საჭიროების ამები და ისე ვთქვათ რაღაც ჩასწორებული template-ების deployment-ი. Resource managers ანუ Azure Stack-ის ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ მუღამიც ის არის, რომ ეს resource manager-ი თავსებადი არის Azure-ის resource manager-თან და აქვს შესაბამისი API პროფაილები, ვთქვათ თავის ვერსიები, რომელ ვერსიაში ვთქვათ იცი ნამდვილად რომ თავსებადია და რა ვერსიები არის Azure-ის მხარეს, რაც ვთქვათ არ იქნება თავსებადი Azure Stack-თან, ხო? ანუ
ამ resource manager-ის API პროფაილი რაც წარმოადგენს, ეს არის იმ ფუნქციების აღწერა თუ რა შეუძლია ამ resource manager-ს და ანუ რისი გაკეთება შეგიძლიათ ამ resource manager-ით. API პროფაილი latest მაგალითად, ანუ ესე არის აბრივიატურა ამ პროფილების ესე არის, ანუ latest ნიშნავს, რომ ეს არის Azure-ის სულ ბოლო, ასე ვთქვათ, API პროფაილი, სადაც ბოლო სერვისებზე ანუ უახლეს სერვისების ფუნქციონალური აღწერილი და უახლეს სერვისების deployment შეგვიძლია ამით გააკეთოთ. შემდეგ უბრალოდ თარიღი რო წერია, ანუ წელი, თვე, დღე, ანუ ეს პროფილი არის ბოლო სტაბილური ვერსია და ჰიბრიდ რო წერია ბოლოში, ეს არის ის API პროფაილი, რომელიც თავსებადი არის Azure Stack-თან. და ამ API პროფაილის გამოყენება შეგიძლია თქვათ ლოკალურად Azure Stack-ზე deployment-ების დროს. Azure-ის ასე ვთქვათ, Azure Stack-ის ჩართვის ორი მეთოდი არსებობს, ანუ ერთი connected მეთოდი, რაც ნიშნავს, რომ თქვენი Azure Stack-ის გარემო ინტერნეტში არის ასე ვთქვათ გადგმული, ცნობა აქვს Azure AD-სთან და ხდება Azure AD-ში თქვენი ამ identity-ის მართვა. მეორე არის Active Directory Federation Service-ი, ეს ვთქვათ და ეს თქვათ გამოიყენება უფრო იმ შემთხვევებში თქვათ, როცა იზოლირებული გარემო გინდათ გქონდეთ ან მოშორებულ ადგილას არის თქვათ რაღაც ქარხანა სადღაც ინტერნეტის გარეშე, სადაც ჭირდებათ ესეთ სერვისები. ამ შემთხვევაში ADFS გამოიყენებ და განსხვავება ამათ შორის არის Azure AD-ს გამოყენების შემთხვევაში დამატებით benefit-ებს მიიღებთ, როგორც multi-tenancy, graph service-თან ინტეგრაცია და ანუ ეს ორი და ხო ერთი საერთო service principal name-ები თქვენ Azure Stack-სა და global Azure შორის, რაც საშუალებას გაძლევთ, რომ ერთი service account, ერთი service principal name-ით მოვახდინოთ სერვისების მართვა ან მონიტორინგი ან deployment-ი როგორც ლოკალურად, ისე global Azure-ში თუ ამის საჭიროება გახდა. ესე გამოიყურება Azure Stack-ის ადმინისტრაციის ინტერფეისი, პრინციპში ძალიან იგივე არის, რაც ჩვეულებრივი Azure-ის. Azure-ის AD-სთან ინტეგრაციის შემდეგ ხდება Azure Stack-ის რეგისტრაცია global Azure-ში და თქვენ ცნობა გაქვთ Azure-ის marketplace-ზე იმ აიტემებზე, რაც marketplace-ში არის, პირდაპირ შეგიძლიათ გადმოიწეროთ და თქვენთან გაუშვათ deployment-ი ამ აიტემების. Ну, ეს tenant პორტალი არის, სტანდარტული tenant პორტალი არის. ამის საშუალებით უშუალოდ თქვენი კლიენტები ან თქვა დეველოპერები ან თქვა ვისაც თქვა ამ რესურსებზე ჭირდება ცნობა, შეუძლიათ თქვენ მიერ გაცემული ოფერების subscription-ი გამოვახდინონ და იმ ოფერში აღწერილი სერვისებით ისარგებლონ უკვე თქვენგან დამოუკიდებლად იმ ფარგლებში, იმ ლიმიტებში, რაც თქვენ დაუწესეთ ამ ორგანიზაციას. დამატებითი benefit-ი, ასე ვთქვათ, Azure AD-სთან ინტეგრაციის ის არის, რომ იგივე Visual Studio-დან თქვენ შეგიძლიათ მიუერთდეთ ორივე გარემოს. ეხლა აქ ეს არ ჩანს. ანუ ეს არის ჩვენი, ვთქვათ, UGT-ის გარემო, რაც Azure-ში გვაქვს, ეს არის Azure Stack Development Kit-ი, რაც გავშვებული აქვს, რაზეც ტესტავთ და რაზეც deployment, ასე ვთქვათ, რაღაც ტესტებს ვაკეთებთ. ერთი UGT-ის მომხმარებლით, ჩემი მომხმარებლით, ორივე გარემოში ვარ შესული, ორივე გარემოში შემიძლია გავაკეთო deployment-ი, რაღაც ვთქვათ, სერვისები წამოვიღო, ან რაღაც ვთქვათ, ოპერაციები ჩავატარო. ხო, ერთი კიდე აქ ეს ნაწილი არის Azure Resource Manager-ის კოდი, ასე ვთქვათ, JSON ფაილი არის რეალურად Azure Resource Manager-ი. JSON ფაილიც არის და PowerShell script-იც არის. ორივე იყენებს პრინციპში Azure Stack-ი და Azure deployment-ისთვის და ორივე შეგიძლიათ აღწეროთ ეს ყველაფერი. ანუ ზოგ შემთხვევაში ერთია შეიძლება მოსახერხებელი თქვენთვის უფრო ან რაღაც ამოცანა სჭირდება, ზოგ შემთხვევაში მეორე. ეს გამზადებული შაბლონები არის, შეგიძლიათ გახსნათ და თქვათ იმის რაღაც მოდიფიცირებით თქვენთვის მორგებით უკვე გაუშვათ თქვენ გარემოში. ეხლა ზოგადად ვისაუბრებ Azure DevOps-ზე.
აქამდე ეს პროდუქტი იყო ცნობილი TFS-ით, მერე Visual Studio Team Foundation Service-ით. ეხლა ბოლო ასე ვთქვათ ცვლილებები და ალბათ კაიხანი ესე დარჩება. ეს პროდუქტი შეიცვალა არა მარტო ბრენდის კუთხით, ფუნქციონალიც შეიცვალა და გახდა Azure DevOps hosted სისტემა, რომელიც საშუალებას გაძლევთ მთელი თქვენი CI/CD pipeline-ები, runbook-ები, ტესტირების engine აქ გქონდეთ. შეგიძლიათ რეპოზიტორიც აქ გქონდეთ, თქვა თუ ცენტრალიზებული რეპოზიტორი გინდათ, შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი Git რეპოზიტორი და ასევე extension-ების საშუალება აქვს სხვა cloud-თან, სხვა სერვისთან, მაგალითად Slack-თან შეგიძლიათ რაღაც ბაგებზე მუშაობის პროცესები და რაღაც სტატუსები Slack-ში გამოაჩინოთ და Slack-ში თქვათ მიწერილი რაღაც კომენტარები და ასე შემდეგ გამოჩნდეს Azure DevOps-ის მხარეს. Azure DevOps-ის დიდი ერთ-ერთი უპირატესობა ის არის, რომ native-ად შეუულია Azure-თანაც საუბარი და Azure Stack-თანაც საუბარი. ამისთვის ხდება აი hosted agent-ის ინსტალაცია, ანუ ეს არის ვირტუალური მანქანა თქვენ Azure Stack-ში, რომელსაც ესაუბრება Azure DevOps და რომლის საშუალებითაც ახდენს თქვათ თქვენ გარემოში deployment-ის გაშვებას Azure DevOps-ი. მთელი თქვენი ეს თქვათ deployment script-ები ან template-ები შეგიძლიათ Azure DevOps hosted სისტემიდან გაუშვათ როგორც Azure-ში, ისე Azure Stack-ში. ამის მხარდაჭერა აქვს ასევე TFS-ად, შეგიძლიათ TFS-ი გამართოთ თქვენთან და TFS-ი მიაბათ როგორც Azure-ზე, ისე Azure Stack-ზე. ისე TFS-ი ვინმე თუ იყენებთ? ხო, ანუ TFS-ი თქვა თქვენთან თუ არის გაშვებული, ну იმისას თქვა მოვლა თქვენ გიწევთ და ну დიაში არ არის ხოლმე ეგეც დიდი პრობლემა, მაგრამ თუ თქვა ეგეც არ გინათ და გინათ პირდაპირ hosted service-ი მიიღოთ, ну Azure DevOps-ი შეგიძლიათ ისარგებლოთ და პირდაპირ Azure DevOps-იდანაც თქვენ გარემოში გააკეთოთ deployment-ები. Azure-ის ტულზები, ანუ რამოდენიმე ტული აქვს Azure-ს, რომლის გამოყენებაც ხდება აქტიურად და რომელიც უნდა გამოიყენოთ. ასე ვთქვათ, quick start template-ები. Quick start template-ებში არის აღწერილი სხვა სისტემები, სხვა სერვისები და მათი ინტეგრაციის, ასე ვთქვათ, resource group-ები. შეგიძლიათ გადმოიწეროთ, თქვენთან გაუშვათ ან რაღაც მოდიფიკაცია გაუკეთოთ და ისე დაადეპლოოთ. კიდე ერთი კარგი უტილიტა არის ეს არის resource group-ების ვიზუალიზატორი, ასე ვთქვათ. arm with io-ზე რომ შეხვალთ, arm with io-დან შეგიძლიათ პირდაპირ quick template-ებიდან წამოიღოთ ეს template-ები და აქ მოახდინოთ ვიზუალიზაცია. შეგიძლიათ თქვენი template-ები ატვირთოთ და ისინი ნახოთ, ვთქვათ, უფრო ადვილად და ესე გრაფიკულად ჩანს რა კომპონენტი რასთან არის დაკავშირებული. იდეაში JSON ფაილიდანაც ეს ყველაფერი ნათელია და ჩანს ეს ყველაფერს, მაგრამ თუ ვთქვათ ამის ვიზუალური მხარე გინდათ, შეგიძლიათ აი ამ უტილიტად ისარგებლოთ და ამის ვიზუალიზაცია გააკეთოთ. ეს არის ну აქ რომელიმე კომპონენტზე თქვა დაკლიკებით იმ კომპონენტის კონკრეტულ კოდის ნაწილზე გადიხართ და იმ კოდში რა შეიძლება შეცვალოთ და დაექსპორტოთ. ასევე მნიშვნელოვანი ტული არის ყოველდღიურად Azure Stack-თან სამუშაოდ ამ template-ების ვალიდაციის და პოლისების ვალიდაციის ტული. ზოგადად ეს template-ები ანუ მარტო Azure Stack-ისთვის არ იწერება Azure-ისთვისაც და Azure-ისთვის კიდევ უფრო ბევრი template-ი არის, თუმცა Azure-ის ყველა template-ის გამოყენება ვერ მოხდება Azure Stack-ზე, ანუ იგივე API პროფაილების და ასე შემდეგ, ხო? ამ ტულების საშუალებით თქვენ შეგიძლიათ გადაამოწმოთ ეს ფუნქციონალი, რისი გამოყენება შეიძლება, რისი არ შეიძლება და თქვათ შეამოწმოთ ის კომპონენტები, რა საარაკმაყოფილებს თქვენი სისტემან, რა თქვათ რისი გამოყენება ვერ მოხდება თქვენთან. პრინციპში მგონი სულ ეს იყო. ერთი რაღაცის თქმა მინდა კიდე, ეხლა ჩვენ თქვათ UGT, ანუ
ვაკეთებთ ამის აქტიურ ტესტირებას და უკვე ალბათ რამოდენიმე თვეში გავუშვებთ პირველ საპილოტე Azure Stack-ის hosted, ასე ვთქვათ, გარემოს, სადაც თქვენ შეგეძლებათ მოხვიდეთ, თქვენი ამოცანები მოიტანოთ, თქვენი ამოცანებისთვის ჩვენს შეგვიძლია მოვარგოთ ეს გარემო და პირველ რიგში მაინტერესებს რა გჭირდებათ თქვენი, ასე ვთქვათ, ხმა გავიგოთ, რა, ასე ვთქვათ, მოგიმზადოთ, რომ შეძლოთ თქვენი პროექტების, თქვენი ასე ვთქვათ, ამოცანების Azure Stack-ზე გადაჭრა, ან რაში დაგეხმაროთ, რა შეგვიძლიათ, ასე ვთქვათ, ერთად გავაკეთოთ ამ კუთხით. ეს არის პრინციპში. კითხვები თუ გაქვთ? მადლობა სუსო. საინტერესო პრეზენტაციისთვის. მე მაინტერესებს Azure Stack-ის გადაწყვეტა. ანუ შესაძლებელია თუ არა, მხოლოდ soft-ის გამოყენება თუ აუცილებლად სრული გადაწყვეტა ჰიბრიდული, უბრალოდ hard-თან ერთად უნდა. ანუ ეს არის ინტეგრირებული გადაწყვეტილება, არის მარტო soft-იც SDK-ად, ასე ვთქვათ. შეგიძლიათ გადმოწეროთ ეს SDK და შესაბამისი მოთხოვნები სერვერზე დააყენოთ, მაგრამ ეს არ არის, ასე ვთქვათ, ეს არის ატესტო და development-ისთვის. ანუ support-ი არ იქნება. ანუ ეს development-ისთვის იქნება, ხო, და test-ისთვის. ანუ ეს ანუ კიდევ იმერფა, ეს არ არის თქვენ რო ხელით ააწყოთ ის გარემო. ეს თლიანად მოდის ინტეგრირებული, აწყობილი გარემო და თქვენ უკვე შეგიძლიათ. არა, მე გულისხმობ სიტყვაზე hard-ი თუ უკვე გვაქვს და ხო, არა. არა. მადლობა. პირდაპირ ინტეგრირებული გარემო არის. ხო, კიდე ერთი მომენტი რაც მნიშვნელოვანი არის, ამ ვთქვათ Azure Stack-ის ბილინგის მოდელიც პრინციპში იგივენაირი არის როგორც Azure-ის. შეგიძლიათ გადაიხადოთ იმდენი, რამდენსაც გამოიყენოთ თუ თქვათ გათიშოთ რაღაც რესურსებს, მაგ შემთხვევაში არ დაგეხარჯებათ ის თანხა და შეგიძლიათ გააკეთოთ ეკონომია. ანუ ესეც მნიშვნელოვანი არის რაღაც სერვისებისთვის, თქვათ 24 საათიშვიდე შეიძლება არ არის საჭირო რომ იყოს ჩართული. სოსო, მადლობა პრეზენტაციისთვის. ეს ტიკითხო მაქვს, ანუ ჯერჯერობით თქვათ იუჯიც არ აქვს გაშვებული ეს გარემო production-ში, მაგრამ მაგალითად ჩვენ პოტენციურ კლიენტებს შეგვიძლია თუ არა რომ ეს Azure Stack-ის გადაწყვეტილება საქართველოში უკვე ვიყიდოთ? შეგიძლიათ, კი, შეგიძლიათ იყიდოთ, დავილაპარაკოთ. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში ერთი არის რომ ჩვენ ამ სერვისის მოწოდებას გეგმავთ და ასე ვთქვათ ამ სერვისის მოწოდებას, მეორე არის ვთქვათ ვისაც დაჭირდება რომ თვითონ თავისი გარემო კონდეს, ამის იმპლემენტაციაში და ამის დანერგვაშიც დავეხმარებით და ეს შეგვიძლია ვითანამშრომლოთ ამ კუთხითაც. ერთი კითხვა Azure DevOps-ზე, რა სტეკების მხარდაჭერა აქვს? ანუ რაზე უნდა იყოს დაწერილი პროდუქტი, რა პლატფორმაზე? რაზეც გინდა. Okay. ანუ მე მგონი ყველა ენის მხარდაჭერა აქვს, რაც და პლატფორმის. და თან ამასთან იწერება extension-ები, ანუ ბევრი open source extension-იც არის და სხვადასხვა აპლიკაციებთან, სხვადასხვა სისტემებთან ინტეგრაცია, აი ძალიან დიდი ლისტი არის, რასთან შეგიძლიათ დაინტეგრირო. და თუ open source კონტრიბუტორი ხარ, უფასო არის შენთვის Azure Stack DevOps-ი.